როგორ დაიწყო სპეცოპერაცია კახეთში, წუხანდელი ღამის ქრონიკა გვიან ღამით სოფელ ლაფანყურის გავლით ლოპოტას ხეობაში სპეციალური დანიშნულების რასთან ერთად სამხედრო და სასწრაფო მანქანები შევიდნენ. ამის გამო სოფელში შემავალი გზა მოსახლეობისა და მედიის წარმომადგენლებისთვის გადაიკეტა. მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია. დილის 3-4 საათისთვის კი ხეობიდან უკვე სასწრაფო დახმარების მანქანები გამოდიოდნენ. გავრცელებული ინფორმაციით მათ დაჭრილები გადმოჰყავდათ. Atobit spetsrazmeli samkhedro da sastrapo samedicino dakhmarebis mankanebis sopel lapanquris gavlit lopotis kheobashi ghamit chevidnen. Gavtselebuli informatsii chinaga sakmeda saministro daghestnis azgvartan sakartvelos territorieze shemosuli sheeregebuli dajgubebis devnis operatsias akhortsielebda. Sopelshi shesasvleli gza sapatrulo politsias titkmis 2 saatis ganmvelobashi gadagetili khonda. Sopelshi arushobden adgilobrioebs da jurnalistebs. Adgilze imqopeboda shinaga sakmeda ministri Bacho Akhalaia. Რა ხდება შიგნით სოფელში თუ იცით? არაფერი, ბიჭები იყვნენ დაკარგულები, დღეს დააბრუნეს ხუთივენი მაიყვანეს და სხვა არაფერი რა ვიცი, სხვა არაფერი. ხეი თვალით დაინახეს რომ მოიყვანეს. ჩემი თვალი ერთ-ერთი ჩემი სიძე იყო. ნახე ჩემი თვალით რომ მანქანაში იდა ხუთივენი. კი. არაფერი, ბიჭები. აი რა ხდება სოფელში? არაფერი, მშვიდობა. ანუ მანქანება აი არის პეცრაზისა. რა ხდება ბატონო? მანქანები მაგვაია დღეს ხონახება. რა ხდება რა? არაფერი, არაფერი. აბა რა უნდა თქვა? სპეცოპერაციასთან დაკავშირებით გვიან ღამით საგანგებო თათბირი მოიწვია პრემიერ-მინისტრმა. ლაფანყურის მიმართულებით გზა მას შემდეგ გაიხსნა, რაც შინაგან საქმეთა მინისტრმა ხეობა დატოვა. ადგილობრივებს სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. თუ გავიკეთე ამბავი რომ მოვიდა რომ მანქანები არიან, რომ გადმოვედით იმის მერე. ნაწილი სასწრაფო მიდიოდა, ნაწილი სამხედროები მიდიოდა, ნაწილი პოლიცია მიდიოდა. ინფორმაცია გაქვთ რისთვის მიდიოდნენ თქვენ მოსახლეობას? არა, ეს ბიჭები ხო გაიტაცეს და არ მოვიდნენ და ისინი რომ მოვიდნენ ვითომ სიწყნარე იყო, მაგრამ იმის მერე რა მოხდა არაფერი არ ვიცი. მთელი ღამის განმავლობაში საჰაერო პატრულირებას რამდენიმე ვერტმფრენი ახორციელებდა. რა ინფორმაციას გვწოვს რაიონის ხელმძღვანელობა? არაფერს მე არ ვიყავი თელავში და მე მინდა გავიგო თქვენთან თუ რამე იცით რომ მითხრა. რა პასუხი უნდა გაქცეს? რა იცით? რა ინფორმაცია უნდა მქონდეს მე სოფლის რწმუნებულს? და გეკითხებით ხო? არ ვიცი რამე იცით. სოფლის შემოსასვლელი იყო გადაკეტილი და სოფლის რწმუნებული უნდა იყოს საქმის ხო? სოფლის რწმუნებული ჩემუკარგო არის ხალხთან რა, სადაც ხალხია ვარი იქ რა. ლოპოტის ხეობაში ამ დროინდელ ჩებიან ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები.